რუსთავში თბილისის ქუჩის რეაბილიტაციის პირველი ეტაპის ძირითადი ნაწილი დასრულდა. განახლებული და სრულად გამაგრებულია სამი საცხოვრებელი კორპუსი. კიდევ ერთი საცხოვრებელი შენობის დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენა კი მალე დაიწყება. პარალელურად მიმდინარეობს თბილისის ქუჩის შუაგამყოფი რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაციაც, სადაც საფეხმავლო ბილიკების სარწყავი სისტემა, გარე განათება და დასასვენებელი ზონები ეწყობა. დაგეგმილია სხვადასხვა სახეობის 1850 ახალი ხე-მცენარის დარგვა. პროექტი რამდენიმე ეტაპად განხორციელდება და რეაბილიტაცია აქ მდებარე სხვა ავარიულ კორპუსებსაც მოსახლეობასთან შეთანხმებით ჩაუტარდება. დავიწყეთ უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც კორპუსების გამაგრებას, რეაბილიტაციას და აღდგენას ეხება. გამოიკვეთა საჭიროება იმის, რომ მწვანე სივრცის რეაბილიტაციაც დაეწყო რუსთავის მერიის გუნდს. ჩვენ ვაგრძელებთ შენობების რეაბილიტაციას. თბილისის ქუჩას რუსთავისთვის მნიშვნელოვანი ურბანული და სატრანსპორტო დატვირთვა აქვს. რესტავრირებული ქუჩიდან ბენეფიტს ფაქტიურად მთელი ქალაქი მიიღებს.